მეცხრე არხის საინფორმაციო სამსახური პირდაპირ ეთერში ბრუნდება ახალ ამბებს ნინო ვარდოსანიძე გაგაცნობთ. პრემიერ-მინისტრის გადაწყვეტილებით შრომითი ურთიერთობების და სოციალური დიალოგის საკითხთა კომისია შეიქმნა. სამთავრობო კომისიას თავად ბიძინა ივანიშვილი უხელმძღვანელებს. კომისია დამსაქმებელთა და დასაქმებულთა შორის დღესდღეობით არსებული პრობლემების გადაწყვეტისა და მხარეთა მორიგების ხელშემწყობი იქნება. ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრი გიორგი კვირიკაშვილი გაფიცულებს, მოუწოდებს შეწყვიტონ პროტესტი და დაუბრუნდნენ სამუშაო ადგილებს, რადგან ქვეყანამ უკვე დიდი ზარალი ნახა. სამთავრობო კომისიას პარასკევს მთავრობის ხდომაზე წარადგენენ. კვირიკაშვილის განცხადებით, სამთავრობო კომისიაში რამდენიმე მინისტრიც იქნება. ბოლო პერიოდში საქართველოს რამდენიმე რეგიონში, მათ შორის დედაქალაქშიც, ადგილი აქვს გაფიცვებს. განსაკუთრებით მძიმე მდგომარეობა შექმნილი ფოთის პორტში, სადაც ნავსადგურის ფუნქციონირება ამ დრომდე პარალიზებულია. მიუმართავ ფოთის პორტის ხელმძღვანელობას. სიტუაციის გამოსასწორებლად ყველა ძალისხმევა იხმაროს. გაფიცვის ყოველი დღე უარყოფითად აისახება ქვეყნის ეკონომიკურ მდგომარეობაზე. ქვეყნისათვის სტრატეგიულად მნიშვნელოვანი ტვირთების შემოსვლა არის შეფერხებული. ამიტომ გაფიცულებს თხო, შეწყვიტონ გაფიცვა და დაუბრუნდნენ სამუშაო ადგილებს. საქართველოს მთავრობის სახელით პირობას ვაძლევთ მათ, რომ კომისია ბატონი ბიძინა ივანიშვილის ხელმძღვანელობით ყველაფერს იღონებს, რათა საქართველოს თითოეული მოქალაქის შრომითი და სოციალური უფლებების დაცვის საკითხი უმოკლეს ვადებში გამოსწორდეს.